გამარჯობა. მოგესალმებით ყველას, ვინც უყურებთ ამ ვიდეო ლაივს, ვინც მოგვიანებით ნახავთ და დღეს მინდა დავიწყო თემა ჩვენს ქვეყანაში რა ბარდაგი არის და ვინ სად არის ამ რა პოზიციებზეა და ვინ რა ტყუილით ბერავს დარჩენილ საზოგადოებას. და სად არის სახელმწიფო თვითონ ჩარეული ამ ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო სვლებში და ვინ არიან ის ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, ვინ არიან ის ეგრეთ წოდებული მსახიობები, რომლებიც თითქოს და ამ სამოქალაქო პროტესტს განაპირობებენ. არ მოტყუვდეთ არაფერში, საქართველოს ჟურნალისტიკა საერთოდ არ არსებობს, მკვდარია, 100%-იანი ზეგავლენის ქვეშ იმყოფება ხელისუფლების და პროჭოზ ოპოზიციის და რაც შეეხება მსახიობებს, ვაფშე ეგენი ხო ეგენი არიან უშიშროების თეატრის უნიჭო საფნის კონცერტმაისტერები, მეტი არავინ. და მინდა ეხლა დღეს უპასუხო მაგათ ეგრეთ წოდებულ ნარატივს, იმიტომ რომ გაგახსენოთ რა ვინ ვინაა და რაღაცა დადგმული სცენები, რომ ძალადობას ვგმობ, ნიღბიანი თავს დამესხმა და მცემა, ასე მიქნა, ისე მიქნა. იქეთ ამ მხრიდან ვიღაცა პოლიციელს ურტყამს სახეში ხელს და თურმე გმადლობთ ყურადღებისთვის, ვინც უყურებს ამ ვიდეო ლაივებს და ძალიან გთხოვ რომ გააზიაროს და აი ამ თემას მინდა უპასუხო რა. თქვენ კარგად იცით რატომ უამრავმა თქვენგანმა იცის მე რატო ვარ, რატო ვიმყოფები საფრანგეთში, რატო ვიყავი იძულებული დამეტოვებია ჩემი ქვეყანა, ხო? ეს ხო საკუთარი ნებით არ მომხდარა, ეს მოხდა ძალადობის ფონზე და კიდე ერთხელ ვიტყვი და ხაზს გაუსვამ იმ აქტს, რაც წინაპირობად უძღოდა ამ ყველაფერს და რასაც ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, მსახიობები დღეს რო თურმე სამოქალაქო საზოგადოებას წარმოადგენენ ტოტალური სიჩუმის ქვეშ იმყოფებოდა. და ხმა არ გაუღია არავის, რომ ქვეყანა არის, სახელმწიფო არის, დანაშაული იქნა ჩადენილი, დანაშაული უნდა დაისაჯოს. ეს არავის ამაზე არ გაუკეთებია არანაირი რეაქცია. პირიქით, იმედის ტელევიზია, ეს მართლა მახინჯი პოლიტიკური ტრიბუნაა, მამათმავალი თუ დედათმავალი როგორაა ეხა რუხაძის შვილის ტელევიზია, იმას შვებოდა, რა ქვია, შხამს ანთხებდა იქედან, უძახოდა ამ უშიშროების აგენტებს, ვინც ჩემს ფიზიკურ დაზიანებაში იყვნენ თანამონაწილეები და გადაცემებს დგამდნენ და ახალისებდნენ რა კარგია ძალადობა. და დღეს ეს აგენტურა თურმე ხო ოპოზიციურად მოაზროვნე გახდა და თურმე დღეს მათ არანაირი კავშირი არ ქონიათ იმ სიბილწესთან, რაც იმედის ტელევიზიაში ხდებოდა და წარმოადგენს, თურმე ქართულ ოცნებასთან კავშირი არ ქონიათ და იმ დონეზე გათეთრდნენ თურმე, ახლა თურმე დღეს რაღაცა უნდა მოხდეს ქვეყანაში, შეიცვალოს, რომ ქვეყანას, კაროჩე, შორს არ წავალ რა. გავიხსენოთ ეს პროცესები, მინდა რომ დეტალურად გავიხსენოთ, რომ ეს გადანერგილი აგენტები დღეს უშიშროების მიერ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ როლებს რო თამაშობენ რა, არავისას რო არ თამაშობენ. ვინ ეგ ვიღაცა გოგა ბარბაქაძე რა. ვინ არის ეს გოგა ბარბაქაძე? ეს რობერტა სტურუას უკანალში აყვავებული ნაძირალი. მე მაგალითად, მე მაგის ქვეყანაში მაგის მსახიობობა კი არა, ზოგადად თეატრია მკვდარი და ზოგადად ხელოვნებაა მკვდარი და ეხა რა ვიცი მე საქართველოს მართლა აქვს ღირსეული წარსული კულტურის და იმის მერე ეხა რაც იყო და დღეს რაც არის მაგის გლობალური შედარება რო გავაკეთო, შეიძლება შემრცხვეს და საერთოდ გამორთო ეს ვიდეო ლაივი. ამიტომ მე ამაზე არაფერს არ ვიტყვი, კულტურა რა დონეზეა ჩვენს ქვეყანაში თითოეულმა თქვენგანმა იცის და განსაკუთრებით მის შემდეგ რაც რუსთაველის თეატრში გამოიტანეს და ბანკირებს მიაქირავეს იქაურობა ალაფუშეთის გასამართავად. ვსიო, აქ უკვე დასრულდა. საქართველოში თეატრი დასამარდა მაშინ, როდესაც რობერტა სტურუას გადაწყვეტილებით ესეთი აქტები იქნა განხორციელებული. მე რა ვიცი, იქ ერთმანეთს ჭამდნენ, კლავდნენ, ტყნავდნენ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ფულს ვერ იყოფდნენ კულტურის სამინისტროდან გამოყოფილს და ეს ნაძირლები ერთმანეთს აქციებს უტარებდნენ ამ თეატრის წინ. რუსთაველის თეატრი. ეს ნამდვილად არის ჩვენი ერის სულის ეროვნული ტაძარი და მოგეხსენებათ, თქვენ სახე უნდა იყოს ყველაფერზე, თუ რამემ სახე დაკარგა იქაობამ პირველ რიგში. და ეს ბარბაქაძეც გარეული ამ ნაძირალასთან, რობერტას დურუასთან, რომელიც საბჭოთა კავშირის ამონასპერმალი ღორია რა, და კაცი, რომელიც ვეფხვის ტყაოსანს აგინებდა და ამაზე სირული ნაწარმოები თურმე არ ყოფილა და ამაზე უაზრო და აი რაღაცა დერჟავნიკული ღმერთისა და რელიგიის მაგინებელი წითელი კომუნიზმის ლოგიკით რა, იმ კომუნისტებს ბევრი კარგი ქონდათ, ცოდვას ვერ დამალავ, მაგრამ ის რაც ცუდი ქონდათ და რაც ჩვენი ერისთვის ოღალატეობრივად დამაზიანებელი, აი იმ ენით ამოფურთხებული სისაზიზღლე, ნახველი, ნასროლი ვეფხვის ტყაოსნის მიმართ რობერტ სტურუასგან რა, მე ამას მერე ვინ უნდა იყოს რობერტა სტურუა ჩემთვის ამის მერე, ან რისი გამკეთებელი არ უნდა იყოს, რა ვიცი რა. იქ დასრულდა ჩემთვის აბსოლუტურად ყველაფერი რა და ეს უკანაში შემძვრალი ნაძირალა ბარბაქაძე რა. 2019 წელს არც ისე დიდი ხნის წარსულია ჩვენი სახელმწიფოებრივი ცხოვრების რა. მე არავისთვის არაფერი არ მომიპარია, არავისთვის არაფერი არ წამირთმევია, არავისთვის არაფერი არ წამიგლეჯია. თორე ხო უნდა მქონდეს კაცო, თუ ქვეყანას მოვუპარე რამე, ასა გამოდით, ვინა ხართ ერთი. სად მოვუპარე, ან პრემია ამიღია, ან ქონება შემიძენია ჩუმად და ფარულად და თქვენ ეს არ იცით. საკუთარ სამშობლოში, ხო? საკუთარ სამშობლოში ელემენტარული მამისეული სახლის გარდა სხვა ქონება არ გამაჩნია. ვსო, ესაა ჩემი სიმდიდრე რაც მაქვს და მამის საფლავი მაქვს იქ, რომლის დაკრძალვასაც ვერ დავესწარი, იმიტომ რომ დევნილი გამხადეს ჩემი სამშობლოდან. მიე? ხო და ეს ნაძირლები 2019 წელს რაღაცა არის ესეთი სორო ურბან გარდენი, ეხა კაცი მე პროვოკაციას ველოდი ყოველთვის ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ მე ვამხელდი ამათ კრიმინალში ჩადენილ დანაშაულში და ათას სასიზღრობაში. აქ მაქვს ყველა მასალები, არსად არ გამქრალა ეს ყველაფერი და არქივები დაცულია გინდა უშიშროებაში, გინდა თავდაცვის სამინისტროში, კანცელარიაში ხო არის ის განცხადებები, რა წერილებსაც ოფიციალურად ვაგზავნიდი. ორგანიზაციული წესით უტევდი ამათ. მარტო არ ვიყავი სხვათა შორის, მთელი ჯგუფი იყო ჩემთან ერთად, ყოფილი სამხედროების, ვეტერანების და რა უნდა გვექნა მეტი, ხო? და ამ უბედურებაში ისეთი რაღაცეები ამოვარდებოდა და ისეთ რაღაცეებს ვნახულობდი, რომ მაგაზე ხა რა დეტალები უნდა გელაპარაკოთ, ამდენი მილიონი შეჭმული, ამდენი ათასი შეჭმული, ბოლო მომენტი რაც იყო, იზორია სწორედ დავაფიქსირე საქართველოს ნავთობკომპანიაში დანიშნული დაცვის სამსახურის უფროსად ყავდათ ეს ნაბოზვარი გოგო დანიშნული და რა ვიცი იქ უზარმაზარ პრემიებს აძლევდნენ და ხელფასებს აძლევდნენ. და მაგაზე მქონდა ძალები და ვიღაც გენერალი გამომიგზავნა თავდაცვის სამინისტროდან გოდერძი ორმოცაძის სახლში, რომ აი რას მოვითხოვდი მაგალითად მე, რომ იზორიას ცოლზე გამეჩერებია თემა და ერთადერთი რაც ვუთხარი, რომ მოგიტყნავთ დედის მუტელს. აი ეგ იყო ის ორმოცაძე კიდე ვეტერანია და სამხედროა და ერთად გვიმსახურია და გამომდინარე იქედან არ აუარე გვერდი რა იმას, რომ მაგასთან სახლში მისულიყავი და ის იქედან მოვიდა და სამხედროებს შორის შედგა ეგ საუბარი რა. იზორიას უნდოდა რომ მისი ბოზანდარა მუტელი ცოლისთვის დამენებებია თავი, რომ ამას ეჭამა ქვეყანა. აქედან აი ამ მოვლენებიდან რომ მიიღეს ჩემი პასუხი, არც გასულა დიდი ხანი. ვარჯიშობდი იმ ურბან გარდენში, ხო და ნავარჯიშები თურმე დიდი ხანი მithვალთვალებდნენ რა და მithვალთვალებდნენ ერთი და ორი დღით კი არა, მთელი აგერ გავრცელებული ფაილების მიხედვით მთელი ის არის შედგენილი, რა ქვია, სინქრონი, აი სად ვისთან დამირეკია, რა მithქვია, როგორ მithქვია, ჩემმა ძმამ როგორ დამირეკა, რა დიალოგი განვიხილეთ, რაზე ვთქვი უარი, რაზე ვთქვი თანხმობა, სადმე მონაწილეობაზე აქციაში, ესენი ყველაფერი დაფიქსირებულია აქ, მე ვეთანხმები ყველაფერს. იმ უშიშროების აქ გავრცელებულ კრებსებში რაც წერია, მე ყველაფერს ვეთანხმები. არ თქვას ვინმე რომ მე არაფერს არ ვეთანხმები, დეტალურია და აბსოლუტურად ვეთანხმები ყველაფერს. რაც ჩემზე წერია, ყოველ შემთხვევაში ასეა. ეხა რა მინდა რომ ვთქვა? ზურაბიშვილთან დამირეკეს ზურაბიშვილის აპარატიდან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან აქ შეხვედრა, რომ მივედი, მივაჯვი ზურაბიშვილს იქ თავისი ბინძულის საქციელისთვის, დახურულ კარს მიღმა იყო ეს შეხვედრა, მაგრამ ათეულობით არასამთავრობო სექტორი ესწრებოდა ამას, მამუკა ტუსკაძეც იქ იჯდა და ნებისმიერ დროს შეუძლია დაადასტუროს ეს ყველაფერი და გვერდზე აქეთ მიჯდა, მე მაშინ ვფიქრობდი, რომ ჩემს გვერდზე უბრალოდ იჯდა. თურმე კი არ იჯდა, ნასეტკად მყავდა ეს ჩასმული სუსის ეგრეთ წოდებული ადვოკატი, ვინმე ნიკოლაშვილი, რომლის შვილიც ჩვეულებრივ მინეტშიცა შალვა რამიშვილთან პოსტივში ჟურნალისტად მუშაობდა და იქ პოსტივში თუ არ დაკავდი შალვა რამიშვილის ფალოსის ძუძგნით, იქ არავინ არ მიგიღებს მათ პოზიციაზე, თქვენ კარგად იცით, ხო? შვილის ტოლა გოგოებს თავაზობდა ინტიმურ ცხოვრებას და ეხა აგერ ჩამოყალიბებული ორგანიზმი იყო და ამას არ მიცემდა პირში. შეარგოთ კაცო, თავისი საქმის თვითონ იციან, მაგრამ იმას ვგულისხმობ, რომ ეს გვერდზე რომ იჯდა ეს ნასეტკა ქალი, ხო? უშიშროების ვიღაცა მაკა ნიკოლაშვილი, ეს მისი შვილი და დედამისი მაია, შემთხვევითი მოვლენა არ იყო რა. დიდი ხანი ვყავდი აყვანილი იმას, მე ხა რა ყველაფერს მე ხო ვერ წარმოვიდგენდი, მე რა ვიცი იმ უშიშროების ბუნაგში რას გეგმავენ და ცადა კაცო ჩემთან კონტაქტში ჩემოსვლა და ურთიერთობის დამყარება და ყველაფერი რა. ადამიანურ სხვა ცოდვას ვერ ვიტყვი რა, თვითონ ამ დედამ რა, გამარჯობა გაგიმარჯოს, დათო როგორ ახარ, რა შვები და საცნობარო ფორმატში. ეს იყო. შემდეგ ესენი ეს მოვლენები გადადის აბსოლუტურად გვერდზე და როგორც მე მომაწოდოს ინფორმაცია და მე მჯერა ჩემი თავდასხმა დაიგეგმა შალვა რამიშვილის ეგრეთ წოდებულ ტელევიზიაში რა. იმიტომ რომ იზორია ძალიან შეწუხდა ამ ფაქტით და რაღაცა უნდა გაშავებულიყო იქ რა. ვარჯიშობ, ჩვეულებრივი მომენტია, მომადგა ზურგიდან ეს გოგა ბარბაქაძე, ეს ნაბოზვრის შვილი. წარმოდგენა არ მქონდა ვინ იყო, რა იყო, რას წარმოადგენდა. ვიცოდი, რომ კრიმინალი ჩვეულებრივ მიბმული საქართველოს კულტურის სამინისტროზე ნაბოზვარი ფულებს ჭამდა, მაგიდა მისი დედამოტყნული ცოლი და არაერთხელ კაცო ნანახი ყავთ ეს თავდაცვის სამინისტროში მის ცოლთან ერთად, მაგის მოწმეებიც არის და ფაქტებიც არის, ეს არ არის პირველი შემთხვევა. ჩვეულებრივ მარტო თავდაცვის სამინისტროს და მარტო კულტურის სამინისტროს ბიუჯეტს კი არ ჭამდა, ზოგადად გლობალურად ჭამდნენ ქვეყანას ესენი, როგორც პროპაგანდონები და კარგო გამოდიო საქმე მაქვს შენთან. გავედი გარეთ, ოთხი კაცი იქ მიდგას წინ. გავიხედე გვერდზე აგერ ერთი კამერით დგას სკამზე ზის ასე ნაბოზვრულად და გადაფარებული ადიელასავით, გვიღებს კამერას რა. ხო შევხედე ახლა ამას რა ხდება, მაგრამ სანამდე ეს პროცესი მოხდებოდა კიდე გავიმეორებ რა ამ ყველაფერს. სარმენ ბილიკზე ვარ, დავრბივარ და მომიახლოვდა ესე ჩვეულებრივი აი კაბარეს ბოზი რო იქნება ჩაცმული, ესეთი მინეტშიცა, ეს შალვა რამიშვილის ჟურნალისტი, პოსტივში, აი ასე რო დარბის კამერით და ეუბნება, აი თქვენ ამ საღამოთ იტყნაურეთ? აი ზუსტ თბილისის ზღვაზე და იმაზე რო დასდევს ხალხს, რომ მანქანაში რა ხდება, სექსი როგორ აქვთ, აი ვითომ რო ჟურნალისტი ქვია ამას დედამისი, ამას ჟურნალისტად ასახებს, გამიგე? ხო და ნუ ფლირტის მომენტი ცადა და ავა თუ კარგად გამივლია რა ეს ცხოვრება და მით უმეტეს ამათი ტაქტიკა მშვენივრად ვიცი და წადი ბიძია მე უთხარი გვერდზე რა, მე თუ ვინმეს ხმარება მინდა აქ სპორტ დარბაზში არ მოვალ მაგის გულისთვის თქვა. რო შეხედეს რომ ამ ფიგურით არ წავიდა საქმე, თქო აი ჩაფიქრებული ქონდათ რომ აი ამას უნდა ეს უნდა მეხმარა იქ მიმეცა რაღაცა გასახდელ ოთახში და მე დამდგომოდნენ თავზე და ატყდებოდა ერთი ამბავი, ან ჩამწერდნენ ამას უკანალში როგორ ვხმარობდი, ამ პირში როგორ ვაძლევდი, უკაცრავად და ამათი იდეოლოგია ზედ მეტი შორს არ მიდის, გამიგე? ხო და ბერა ივანიშვილის კლასტერი იყო, იქ დადიოდა რა, იმ ეგრეთ წოდებულ რეპებში და იმ და ეს რეპერები ტყნავდნენ თუ აი მერე როგორც დავადგინე რა დეტალურად ეს. რო გავუშვი ეს დიდი ნახუიძე, შემდეგ მოდის ორ წუთში ეს ბარბაქაძე და მთხოვს გარეთ გასვლას და გარეთ რო გავედი, აი ეს სიტუაცია დამხვდა, ესენი დაჯგუფება, ეს დანაშაულებრივი სინდიკატი და ვინ დამაცალა ზედმეტი ლაპარაკი, ერთი ხელი მომხვდა უკნიდან კასტეტი, აი ჩვეულებრივ რკინის კასტეტი, ერთი ხელი მომხვდა წინიდან, თან ნარბენი ვარ ერთი ოთხი კილომეტრი, კაი ტემპში რა, სხვათა შორის რა. იგიც კი იცოდნენ, რომ აი იმ კონდიციაში უნდა ვყოფილიყავი, რომ რო რაღაცა ამგენისთვის ხელი არ ვერ დამებრუნებიან, დაღლილი ვყოფილიყავი ამის დედა შევეცი რა. ცალკე ოფლი მომდიოდა სახლიდან, პირსახოცი გვერდზე მქონდა გადაკიდებული. რას იზამ, ეს ხო არა ვარ, რა ქვია, ჰერკულესი, მაგის დედა ვატირე ამდენი ნაბოზვრის ოთხი კაცის წინ რამე მექნა რა, ჯერ რა უნდა მექნა რა, მაგრამ. როგორც კი შევხედე სიტუაციას, მე მივხვდი, რომ ეგ იყო ხაფანგი და ამ ყველაფერში ნებისმიერი ჩემი გადაადგილება და ნებისმიერი ჩემი ნაბიჯი, თუნდაც აი თავდაცვის მიზნით გაკეთებული, ეგ იქნებოდა ჩემი თავის დაღუპვა რა. და მე არ მოვიქნიე იქ ხელი არ დავაბრუნე. ამას ელოდნენ. ხელი მაგინეს, მირტყეს, წიხლით შემდგნენ. და ნუ რო შეხედეს უკვე რომ მე ამათ ხელს არ უბრუნებ, მიხვდნენ რაღაცაში იყო საქმე და ერთადერთი რაც გავაკეთე, ნუ ახლა მართლაც ცუდად ვიყავი, კაცო. პატარა ამბავი კი არ იყო. ლამის ეს თვალბუდის არი ამომთხარეს და უკნიდან ეხლა როგორია რომ ამხელა კასტეს დაგარტყამენ და დაგარტყამენ და ნეკნებში წიხლი და ძალადობის ფაქტია რა. ამას ადამიანი ხარ ხო? ის ხო არა ვარ რა შვარცნეგერის ღაფრებს ხო არ მოვყვები. ერთადერთი რაც ვგენი რომ გამოუძახე სასწრაფოს. იმიტომ რომ ცუდად ვიყავი, რეალურად ცუდად გავხდი, გესმით? და მერე მე წოლითი რეჟიმიც მქონდა, მე ამაზე საავადმყოფოში ხედა მივხვდი რომ იქ რო გადამიყვანენ საავადმყოფოში, ხო? იქ არ შეიძლებოდა ჩემი გაჩერება. იმიტომ რომ იმ საავადმყოფოში შეიძლება ისეთი ინექცია გაეკეთებიათ, რომ საერთოდ შეიძლება არ მოვეკალი, მაგრამ ცენტრალური ნერვიული სისტემა მომწყვეტოდა და ეთქვათ, რომ რა მოხდა ასე და ნუ რას ვიზამთ რა. და გავეხადე ინვალიდი. ამიტომ მე იქ როგორც კი გადამიყვანეს საავადმყოფოში და შევხედე იქ იმედის ირონიულ დამოკიდებულებას, წინასწარ იცოდნენ უკვე დარეგილი იყო იქ რა ხდებოდა, მივხვდი რომ იქ არ უნდა გავჩერებულიყავ. პირველი რაც გავაკეთე, ეს არის გავაკეთე ჩემ მახლობლებთან, მოდით აქ ვარ მარტო წამიყვანეთ აქედან დროულად რა. იმიტომ რომ იძულებული იყვნენ რომ მარტო წავსულიყავ იქედან. პოლიცია იქ დამადგა, თვითონ გამოუძახეს ესეთი ფორმა აქვთ გამოძახების, როგორია რა, შენს წინ ადამიანია დაზიანებული, ნებისმიერ მომენტში რო სადაც არ უნდა იყოს ეს სასწრაფო იძახებს პოლიციას, ხო? ხო, სხვათა შორის რა, ამათი დედამ მოტყან რო იძახიან, თვითონ გამოუძახაო. მე არაფერი არ გამომიძახებია, მაგრამ გამოვიძახებდი. ყველანაირ შემთხვევაში უბრალოდ ვერ მოვასწრებდი. ერთადერთი რაც დამჭირდა ეს სამედიცინო დახმარება რო გამეკეთებია დროულად რა. პოლიცია მოვიდა ერთი საათის შემდეგ. ერთი საათის შემდეგ მოვიდა პოლიცია. ერთი საათის შემდეგ შუა თბილისში. შუა თბილისში მოვიდა ერთი საათი დააგვიანდა პოლიციას ადგილზე რომ მოსულიყო. იქ დარეკილი იყო რომ იქ პოლიცია არ უნდა მოსულიყო და მე ამათ მე პროვოკაციაში უნდა ავეყოლიებიე რა. აი ესეთი მომენტი იყო. ამასობაში მამცირებდნენ, მირტყამდნენ დამატებით, რომ ყველანაირად ჩემ ღირსებაზე ემოქმედათ, რომ აბა იქნება მე ხელი დამებრუნებია. ყველაფერი ხდებოდა ვიდეოკამერის ქვეშ და მერე მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ ამ ვიდეოკამერის ქვეშ რაც ხდებოდა თურმე ვიდეო გადამღებიდან ყველა მასალა იქნა წაშლილი. ამ ურბან გარდენს რაც შეეხება, ეგ არის უშიშროების მეთვალყურეობის ქვეშ მყოფი ობიექტი, იქ ყველაზე ვერ ვიტყვი ნამდვილად, მაგრამ უმრავლესობა ვინ ყავთ ნამდვილად ვერბოვკის ქვეშ მყოფი პროვოკატორები, ზოგადად არ არის რა საიმედო ადგილი. რა ყველას მოდის შეცდომა, მეც მომივიდა შეცდომა, რომ ასეთ ადგილზე აღმოვჩნდი. მომივიდა ეს შეცდომა, არ უნდა მომსვლოდა ეს შეცდომა, აი, სხვაგან მომიწყობდნენ ამ ჩასაფრებას, პრობლემა კი არ იყო. სხვაგან დამესხმებოდნენ თავზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო ქუჩაში ხო არ მომხდარა ეს, რომ ვიღაცას არ ეთქვა, რომ არ ვიცით. პირდაპირ მოხდა ისეთ ადგილზე, სადაც ყველაფერი კონტროლდება დიდი ვიდეოკამერების ქვეშ, ხო, წესით იქ უნდა ყოფილიყო ყველაფერი. მაგრამ ყველაფერი დაიკარგა. თქვენ წარმოგიდგენიათ რაღაცა ტყეში რო დამსხმოდნენ თავზე, ხო იქ საერთოდ იტყობდნენ, რომ ამან იძალა და ჩვენზეო რა. უბრალოდ ესენი ვერ წარმოიდგენდნენ იმას, რომ აი თურმე მე იმხელა თავშეკავება მეყოფოდა, რომ ამ გენისთვის დედა ადგილზე არ მომეტყნა. და ამ თემას გავატარებდი. ამას მოყვებოდა მერე ჩემს წინააღმდეგ მინიმუმ ხულიგნობა, თუ არა მსუბუქი ხულიგნობა, დამამძიმებელ გარემოებაში იქ ამათი ეგრეთ წოდებული ინვენტარის დაზიანება და სამოქალაქო წესრიგის დარღვევა და მთელი მუხლებს ამკიდებდნენ, კაცო, და როგორც დათო კუტალაძე ჩასვეს არაფლის გულისთვის ციხეში, მართლა უდანაშაულოდ ეს ვაჟკაცი ბიჭი. და ამდენი წელი იქ იჯდა და აქედან მკვლელს და მოძალადეს უძახოდნენ კაცს, რომელ ერთადერთი მეორე უკაცრავად ორი პოლიტიკური პატიმარია საქართველოში, მე ვისაც ვიცნობ ამ ჩემ თაობაში, თუ არა იქეთ კი მამაჩემის თაობაში და უფრო ქვევით კი ბატონო. ვინც ნამდვილად არის პოლიტიკური პატიმარი, ერთი გიორგი ჭელიძე იყო პოლიტიკური პატიმარი, ვისაც ჩაუდვეს ტყვია წამალი და მეორე იყო დათო კუტალაძე რა. და მე აი გულახდილად გეტყვით, ციხეში წასვლის კი არ მეშინოდა იქ. უბრალოდ ვერაფერს იქედან ვერ გავაკეთებდი ამათ წინააღმდეგ რა. აი ეს ფაქტი შედგა, მოხდა, მოვიდა პოლიცია, კაი, მოვიდა პოლიცია, ხო? არაფერი იმან იქ არ გააკეთა. გაოცებული დავრჩი, კაცო, პოლიციის ოფიცერი აქეთ ცდილობდა ჩემ პროვოკაციას და მერე მე იმას ვუთხრა, გახარია ამ დროს შინაგან საქმეთა მინისტრი. ჩვენების მიცემის დროს თურმე რა ხდება რა, უკაცრავად, სანამ მაგაზე გადავიდოდე რა, აი სისტემა უშიშროება როგორ მუშაობს რა, რო იცოდეთ რა. იქ თურმე ბუჩქებში მანქანა ყოლიათ, ამ მანქანაში ნაბოზვარი, ეს ეგრეთ წოდებული ადვოკატი, რომელიც ზურაბიშვილთან შეხვედრის დროს გვერდზე მიჯდა, ეს ნიკოლაშვილი, გარიგებული სუსის ადვოკატი და იცი რას ყვირის? შენო დაგარტყამდაო ხელს ვაბა რა იქნებოდაო დათოს დედაში და შენო ნემსაძეო მე მეუბნება გოგას დედა შეაგინეო. გაოცდი ხალხო, ეს ის ქალი იმ მომენტში სიუჟეტნიკად პირველად დავინახე და მერე მეორე აი რა უნდა მეთქვა? შენ მე არ მიცნობ მეთქი, რო გიცნობო მიტო ვარო აქო. აი ესეთი პასუხი გამცა რა. ჩემთვის უკვე იყო ცხარი. მისი შვილი ბოდიში და მუტელად შემოგზავნილი პროვოკატორად, სექსუალურ მომენტზე რო ავეყოლიებიე. ბარბაქაძე ფიზიკური დაზიანების მოტივით იმ დანაშაულებრივ სინდიკატთან ვიდეო გადამღები და ეს ეგრეთ წოდებული ადვოკატი. ეგ იყო წინასწარ დაგეგმილი ჩვეულებრივი სპეც-ოპერაცია რა. მე რა უნდა ვთქვა? ვერაფერს ვერ ვიტყვი, ვის მოვერეოდი? ამათ? ეს ხო იყო წინასწარ განზრახ ჩადენილი ქმედება. მე ახლა სამართლებრივად ამ ყველაფერს დეტალურად შეფასებას შეიძლება ვერ ვაძლევდე და იმდენი მუხლი იყოს ამათ წინააღმდეგ მე რა უნდა გავაკეთო რა, მაგრამ ადამიანის მცდელობა, მკვლელობის, ხო, ეს არ არის ჩვეულებრივი დანაშაული, მაგას ესე მარტივად არა აქვს ხანდაზმულობა რა. ამათ მას წადეს ჩემი ჩვეულებრივი ლიკვიდაცია. იმ მომენტში, რაც ამათ მათ ჩემს წინააღმდეგ გააკეთეს, ის ექსპერტმაც დაწერა დაზიანებები და ყველაფერი. ჩვეულებრივ ადამიანი შეიძლება მომკვდარიყო. ჩვეულებრივ, ეს ჩვეულებრივი მოვლენაა რა. ახლა რა არის, იცი? შევდივარ აქ ჩვენებას ვაძლევ პოლიციას და შემოვიდა ეს მუტელი, ეს მაკა ნიკოლაიშვილი დედამისთან ერთად, ანუ დედა ადვოკატობდა და შვილი მაძლევდა რა, იმ მომენტში რა, ესეთი მომენტი გამოუვიდათ რა. და პოლიციაში დაიწყეს ამ ჩემ გამომძიებელთან ლაპარაკი, მე ეგ ერთი ამბავი ვუთხარი რა. ჩვენო რა ვქნათო ბატონო დავითო ამასო სისხლის სამართლებრივადო კი შევკრავთო, მაგრამო რა მაგრამ მე ვუთხარი თქვენ მინისტრ დედის მუტელს მოუტყნავ იმ გახარიას ნაბოზვარს. აი იქვე ვუთხარი იმ პირდაპირ ამ სიტყვებით ვუთხარი იმ პოლიციის თანამშრომელს. მეო მეტსო ვერაფერს ვერ ვიზამო, რაც მოხდაო ყველაფერს დავაფიქსირებო. მეტი იმის დედა შევეცი, რამდენი იმან ყველაფერი არ დააფიქსირა, რამდენი იქედან თურმე კამერები წაშლილი აღმოჩნდა დღისით, მზისით. თბილისის ცენტრში. გახარიას ვეუბნები ახლა შენი ოჯახის თითო წევრს რო შევეცი პირში, შენ ნაბოზვარო დედამოტყნულო, ჩემზე რო პოლიტიკური თავდასხმა განახორციელეთ. მაშინ ამ თემაზე დღემდე ხმას რატო არ იღებ? ვითომ ოპოზიციაში რო გადადი ახლა, შენ კორუმპატორო, შენი შვილის დედა მოტყან მილიონ ევროთ რო უცხო ქვეყანაში ქონება უყიდი აქ, ქონება რო უყიდე. ქვეყანაში პრემიერ-მინისტრი რო იყავი, სადაც ელემენტარული პენსიონერს 200 ლარი ქონდა ხელფასი და 250 ლარი ქონდა ძალოვანს და შენ ამ დროს უცხო ქვეყანაში მილიონებში შენ შვილს იქ სასახლეებს ყიდულობდი. შენ დედამოტყნულო, შენ ახლა უნდა იჯდე ოპოზიციაში კი არა, შენ გამოძიებაში უნდა გქონდეს საქმე და შენ უნდა იყო დასჯილი. შენ ახარ ერთადერთი ყველაზე სერიოზული კრიმინალი. გუშინც რო ხალხს თვალებს მხრდი და დღეს თურმე რო ძალადობას გმობ, შენი დედა მოვტყან. შენი საქმე, ჩემი საქმე, შენ პოლიტიკურ ცხოვრებას დააწובה კისერზე, სადაც არ უნდა წახვიდე. მე რაში მაინტერესებს ივანიშვილი იქეთ ეს ნაბოზვრები დანარჩენი ივანიშვილამდე შენ ახარ აგერ შენ დედამოტყნულო. შენ როლებით მოთამაშე ნაბოზვარო რა. ამათ ამას როგორ გაუტარებ? რაც ჩემ ტყავზე გადავიდა მაშინ, ჯერ ერთი რა უნდა მექნა მარტო კაცს, იქ ოთხი ადამიანი იყო ჩემს წინააღმდეგ რა. მე ვფიქრობ, რომ ახლა ეს ყველაფერი მორჩა, დამთავრდა, ამათ დასჯიან, რაღაცას კანონი იმუშავებს, სახელმწიფოში ვცხოვრობ, ბოლოს და ბოლოს ბოსოლი ხო არ არის ამის დედამოტყანა। გაოცებული, ვინ ვის დასჯის? ერთი საათი ციხეში არ მჯდარან არავინ. და დაიწყეს ჩვეულებრივ სუსის მეთოდით მუშაობა, ამათ პროვოკაციაზე რო არ წავედი, უკავშირდებიან ჩემ ძმას, ეს ბარბაკაძე ნაბოზვრის ტიპები, ჩერეზ ემზარა კვიციანით, ხო. გაოცებული დავრჩი, პირი დამრჩა ღიად რა. პირი დამრჩა ღიად. რომ მე როგორ ჩემთან ვერ გამოვიდოდნენ კავშირზე გამორიცხული თემა იყო და ჩემ ზურგს მიღმა რაღაცა ჩემი ძმა წაუყვანიათ ვიღაცა საპატრიარქო ყანდურთან და შერიგების თემას იქ თურმე ეს ქურდაძის ვიღაცა ეს მღვდელი და თემას ალაგებს, გამიგე ამ ბარბაქაძის და მისი ძმის ჯერ ერთი ყველაფერ ცუდს უნდა ელოდე ნაბიჭურისგან რა და არასწორი ადამიანისგან. მე მერე მოგვიანებით რო გავიგე ეს ბარბაქაძე სხვა გვარზეა და მისი ძმა ყოფილა ნაცარაშვილი, თუმცა მე კიდე ერთხელ ვიტყვი რა, მე ხელი მომხვდა იქ ოთხი ადამიანისგან და არა კონკრეტულად ამ ნაძირლებისგან მარტო რა. ეს ბარბაქაძემ ერთი რაც გააკეთა, მიჯიკა ხელი იქ უკნიდან რო ჩამარტყეს, დანარჩენი მონაწილეობდა ყველა ჩემს ფიზიკურ ანგარიშსწორებაში. და გავიგე რომ ეს თურმე ბარბაქაძეა და ეს მეორე ნაცარაშვილი როგორ შეიძლება, მე ვთქვი როგორ შეიძლება კაცო ერთი ძმა სხვადასხვა გვარის იყოს. წესიერი კაცის თავამდე ეგ არ დავა, მაგრამ ორივე თურმე დედამისის სხვადასხვა სექსუალური აქტის ნაყოფია და ნაბიჭურისგან უნდა ელოდე რა ესეთ სიჩათლახეს. კარგად ყავდათ უშიშროება შერჩეული თავისი პროვოკატორები, მაგი არ მექმის ნამდვილად რა. ხო, და მერე მოაგზავნეს ესენი, რომ შენმა ძმამო სისხლის სამართლის საქმეშიო რომ მიდისო იქო, ჩვენებაო არ მისცეს და უკან გამოიტანოსო. ამათი დედა მოვტყან ამათი რა. პროჭები. შენ რო შეეკითხო, მისი ცოლის მუტლის ღირსებას იცავდა ეს ბარბაქაძე და მისი ძმა და მერე საქმე საქმეზე რო დაჭირდა, თურმე ხეს ჩამომართმევდნენ, ტრაკზე მაკოცებდნენ, ოღონ გამომეტანა ამ საქმიდან თემა და მოდი დავხუროთ თემაო. ანუ გადაუღეს იზორიას, ანახეს, რომ შენ ცოლს დედა რომ მოუტყნა საჯაროდ, ის ტიპი უკვე ნაცემია და ეხლა სიტუაციას დავალაგებთ, ისიც გაჩუმდება და მოდი ჩვენც გავჩერდეთ რა, აი ესეთი თემა იქნებოდა. იქ სესიაშვილის მუტელშვილს ესიამოვნებოდა ვიღაცა დუჩუნას, რომ მაგას დედას უტყნავდი პარლამენტში, იქა უშიშროების თავდაცვის და უსაფრთხოების კომიტეტის თავმჯდომარე რომ მისი შვილი შეაცურა უშიშროებაში, ეგ ნო ამის კრიტიკა არ უნდოდათ და მაგათი დედები რომ მოიტყნა იქ და სესიაშვილის მეორე ცოლი რომ ძალიან მაგარი გაბლატავებული იყო, ნუ ესიამოვნათ რომ აი ხო გავლახეთ რა, აი ხო გაუსწორდით რა ეგეთი თემა. ამის მიღმა მირეკავს ის კორკოტა რო არის ვიღაცა მსახიობი, ვიცნობდი მაგას ჩერეზ სანდრო ბრეგაძიდან იქ რაღაცა ეს რო ქონდათ ეროვნულ თემებში მონაწილეობდნენ. სხვათა შორის მე ცოდვას ვერ დავმალავ რა, მაგას ვერ დავკარგავ, ერთადერთი ვინც ხმა ამოიღო მაშინ ეს იყო სანდრო ბრეგაძე, დედის მუტელი დაამხო ამათ თავზე. ერთადერთი კაცი ვინც ხმა ამოიღო მაშინ ჩემს ანგარიშსწორებას. სხვა ყველა პროჭივით გაიმალა და ეს კორკოტა მირეკავდა რომ ესაო მე კი უთხარიო რომ შენზეო რა აბაროტის გარეშეო არ შერიგდებაო და რაღაცაო და რაღაცაო, მაგრამ დაარეკიეს. ფაქტიურად ცადეს, რომ ნუ თემა დაელაგებია და ცოდვას ვერ ვიტყვი მე იმ კორკოტაზე, მეტი იმ კაც ჩემთან არაფერი არ უკადრია, ერთი თქვა რომ უნდოდათ რომ კონტაქტი ეგ იქნებოდა რომ მოუტყნავდი დედის მუტლებს, აი ეს შეუთვალე მე. და აი ესე უშიშროება მოდიოდა ნელა რომ ეს პროცესები, რაც ჩემი ხელი ჯერ რად უნდა დამჯდომოდა როგორც კაც ნერვებად, რომ ამხელა პროვოკაციაში მოვხვდი და ხელი არსად არ ავწიე. იმიტომ რომ ვიცოდი ეს იყო ჩვეულებრივ ხაფანგში მონაწილეობა. და აქ გინდა ძალიან სერიოზული ნერვები, გააქვს დიდი ძალა? ზოგადად რა ფიზიკურ ძალაზე კი არ ვგულისხმობ რა. გააქვს საზოგადოების სიყვარული, გააქვს საზოგადოების ნდობა, აწვდი საზოგადოებას ინფორმაციას, იქ შენ დიდი ძალა გაქვს. ამიტომ ვალდებულიცა გაქვს დიდი პასუხისმგებლობაც ქონდეს და საკუთარ პირადზე არ უნდა გაატარო არაფერი. ამიტომ არ ავწიე იქ ხელი, იმიტომ რომ ამ ყველაფრის დისკრედიტაცია მოხდებოდა, რასაც აქამდე ვაკეთებდი რა. ამდენი ვეტერანის გვერდში დგომა, ამდენი ნაძირლის მხილება, ჩვეულებრივ აღმოჩნდებოდა ეგრეთ წოდებულ რეშოტკაში. ვსიო, მეტი არაფერი არ იქნებოდა და წავიდოდა ჩემი დისკრედიტაცია მაშინ როცა მე არ მექნებოდა არანაირი პასუხის გაცემის უფლება რა. კრიმინალი, დამრღვევი, დამნაშავე, აი ეგ. მე ეს ყველაფერი ამათი სიუჟეტები დეტალურად ვიცოდი. ამიტომ არ გავყევი მე ამ ყველაფერში ამათ რა. და მერე უშიშროება ცდილობდა ამას, რომ. ეტაპობრივად წამოსულიყო საქმე და სასამართლო პროცესი არ ჩატარებულიყო. მაგრამ რომ იყვნენ, რომ ამ ყველაფერში მე არ გავეპი და ვინ უჯდენები იყვნენ, რომ ჩატარებულიყო სასამართლო პროცესი, ვითომ ეს წესია ესეთი, პროკურატურამ ცნო, კი, დაზარალებულად, იმიტომ რომ რეალურად დაზარალებული ვიყავი, აგერაა საექსპერტო დასკვნა ხელზე მიკავია დღემდეც. აბა მიდი შენ და მოთხარე ვიღაცას ნახევარი თვალბუდის არე და კასტეტი ურტყი თავში და გვერდებში დაზიანება მიაყენე და მიდი ერთი და რას გიზამენ შევხედათ, რომელიმე პარლამენტის წევრს დაარტყი, რომელიმე პარლამენტარის წევრის შვილს დაარტყი, მოეკეცი ასე, გამოიყენე ცივი იარაღი, მეტალის სხეულები გქონდეს შენ ორგანიზმში იმ დედამოწყლული კასტეტიდან, რაც მოშორდა, ისეთი ძალით ჩამარტყეს, აგერ მქონდა ყველაფერი თავში უკან ჩარჩენილი. და ეს ბოზიშვილები, ეს ვინ რას გაპატიებს ამას და ვითომ ფორმალურად და რადგან ეს დაზარალებულად ვცნო პროკურატურამ, თუ მე როგორ ვცნო, არც სესიაშვილის დაკითხვა არ უნდოდათ, არც იზორიას დაკითხვა არ უნდოდათ, არც იზორიას ცოლის დაკითხვა არ უნდოდათ, არავის დაკითხვა არ უნდოდათ, ვინც ამ საქმესთან რეალურად შემხებლობაში იყო და ამ რაღაცა ქვედა პროჭებზე აპირებდნენ რაღაც თემის გატარებას, ისიც ბოლომდე არა, რომ თითქოს ეს ჩემი დანაშაული იყო და ჩემი ბრალი იყო რა. ამხელა ოპერაციის ჩატარება თავისი ჟურნალისტით, თავისი ადვოკატით, ჯერ ბიჭო თუ ვინმეზე მიდიხარ ანგარიშსასწორებლად რა და საქმის გასარკვევად ადვოკატი მიგყავს და ტელეგადამაღები მიგყავს და პროვოკაციებს აწყობ, ადე კი კაცი თუ ხარ, კაცთან მიდი, კაცურად გაარკვი ერთი ერთს ეს საქმე რად გინდა ამხელა ჯგუფის მიყვალა მაგის დედამომტყა. თუ შენ არა გაქვს თავში რაღაცა ჩადებული, მაგრამ ეს დედამოტყნული ბარბაქაძე უშიშროების ნაბოზვარი იქ იყო კონცერტის დასადგამად მოსაწყობი. მოსული მეტისთვის არაფრისთვის. ერთ საათში დაიჭირეს, ერთ საათში უკან გამოუშვეს. ხო უნდა დაედოთ ასე ნაროშნიკები ხელზე და ერთ საათში გამოუშვეს. ვითომ ერთ საათში ყველაფერი გაირკვა და თავდები ჩადეს 5000 და 5000-ად გამოუშვეს გარეთ. გაოცდი, კაი, პირი დამრჩაღია. всё, ჩემთვის უკვე ნათელი იყო ყველაფერი, რომ ნუ კი გასაგებია ამათია ეს მურუსიძის დედას გავთხარე პირში, ამათია ეს სასამართლო, მაგრამ აი ესე მარტივად სისხლის სამართლის საქმიდან ვინმე დაძვრეს, მე არ მინახია რა, ესენი რომ რა აზრი ქონდა ჩემ თმენას, ამეღო მაშინ ავტომატი და დამეცხრილა ესენი ან მომეტყნა დედის მუტელი იქ რო დამხვდნენ ადგილზე, ხო? მე აი ამაში იყო გათვლა, აზრი იყო ეს, რომ ეს ყოფილი სამხედროა, ნახეთ სად მიდის შალვა რამიშვილის დედამოტყნული პროპაგანდა, ამას უეჭველად იარაღები ექნებოდა, მერე იქ მოსახლეობაში რამდენიმე ადამიანი გაავრცელებდა ინფორმაციას, რადგან სამხედრო იყო, ამას ავტომატიც ქონდა, ამას რადგან ომის მონაწილეა და ვეტერანია, ამას ტყვია-წამალიც ქონდა შეგროვებული და ყველა უცებ დაიჯერებდა იმას, რომ მე თურმე ამდენ ადამიანს იქეთ ვემუქრებოდი და ვიყავი საზოგადოებისთვის საშიში და მართლსაწინააღმდეგოდ იარაღის შემნახველი თუნდაც რა. და ეგ უკვე მუხლი არის 9 წლამდე ბატონებო რა. მე ჩემი სიფრთხილე ვერ იქნება დანაშაული რა, საზოგადოების წინაშე ჩადენილი. აი აქეთკენ მიდიოდა ყველაფერი, სადაც გიორგი ჭელიძეს ჩაუდეს სამონადირეო ტყვიები და გაასაღეს საბრძოლო მასალად. აი კაცი რაზე არის იცით დაჭერილი გიორგი ჭელიძე? მე ახლა მომწონს მისი პოლიტიკური შეხედულებები, ნაცისტია, ფაშისტია, სულ ერთ ადგილზე მახატია რა. კაცი არის რეალურად დაჭერილი არაფრის გულისთვის. და მნიშვნელობა არა აქვს ჩემთვის მის პოლიტიკურ ორიენტაციას რა. ეს ადამიანი არის პოლიტიკური პატიმარი ქართული ოცნების. რატო იცი დაიჭირეს ისეთ რაღაცაზე, რასაც თვითონ სამონადირეო მაღაზიაში ყიდიან. აი ამაზე დაიჭირეს. და რა გააკეთეს იცით? მე გეტყვით აგე რა გააკეთეს რა. უბრალოდ დღეს არ უნდათ დაწყება სისხლის სამართლის საქმის, რომ თავისი გადაწყვეტილება უკან წაიღონ და 3 წელიწად ნახევარი კაცი ციხეში ყავდა, თუ მოკაცრავად შეიძლება მეტიც, მე ბოდიშს ვიხდი, ზუსტად მისი პატიმრობის დრო შეიძლება არ ვიცოდი რა. ხო, აი ესეთი მომენტი იყო, ესეთი რაღაცა იყო დაგეგმილი, სხვათა შორის მე ცოდვას ვერ ვიტყვი, იმ ეგრეთ წოდებულ სპორტ დარბაზში მე მომიახლოვდა ორი უშიშროების თანამშრომელი, მე მათ სახელებს ვერ დავასახელებ და გამაფრთხილეს, რომ ჩემზე იგეგმებოდა თავდასხმა. მე ეს ინფორმაცია მქონდა, მე არ ვიცოდი ამას უბრალოდ ვინ გააკეთებდა და როდის გააკეთებდნენ და სად გააკეთებდნენ. თორე მე ეს ვიცოდი, რომ ჩემზე უნდა განხორციელებულიყო ფიზიკური ანგარიშსწორება. მერე აღმოჩნდა, რომ მაჩალიკაშვილის, მალხაზ მაჩალიკაშვილის შვილი რომ მოკლეს თემირლანი, მის საქმეში აგენტად შეგდებული რაღაცა მარიამ კუბლაშვილი, ჩვეულებრივ თაღლითი, უშიშროების მიერ გამოწვრთნილი ნაძირალა, რომელსაც ვითომ ჯერ ვერ გაიგებ რა უნდა ამ იდიოტს, ჩვეულებრივ ხალხს რო ატყუებდა ეგრეთ წოდებული კრემებით, ხან ტრაქზე წასასვამით, ხან ხეზე წასასვამით და ასე შემდეგ. ასე ფულები რო არიცხია და მერე მოტეხა და იქ იმამ აძაღლა, თურმე მერე ერთ წელიწადში ეს გახდა უცხო ენების სპეციალისტიდან იურისტი და ადვოკატთა გამოცდებიც ჩააბარა იქ 6 თვეში და ადვოკატია თურმე. ადვოკატი კი არა, უშიშროების ნასეტკაა ჩვეულებრივი, მეტი არავინ არ არის და მომრიგებელია დღეს აქ ეგრეთ წოდებული ბიურო შექმნილი, რომელიც საქმეებს ალაგებს პროკურატურასთან რა, უშიშროების დავალებით, რა თქმა უნდა, ყველა მძიმე საქმეში, სადაც ჭირდება ეგრეთ წოდებულ სახელმწიფოს ქოცების მოძალადეთა კავშირს, აი იქ ჩნდება ეს ნაძირალაც რა. მაჩალიკაშვილის თემაში ყავდათ აგენტად შეგზავნილი, რომ თემა ინფორმაცია გამოეტანა დაცვის სტრატეგიის შესახებ და მერე ეხლა რომ მიხვდა მაჩალიკაშვილი, სხვათა შორის არ არის ქართველი, არის ქისტი, მე ქისტებს შეურაცხყოფას 1000 წელი არ ვაყენებ, მაგრამ საკუთარმა სისხლმა, საკუთარი სისხლი ასე გაწიროს, ყველა მიცით ხო, როგორ საზიზღრად მოკლეს თემირლან მაჩალიკაშვილი და იქ შევიდა იმის გულისთვის, რომ ღალატი ჩაედინა რა. და მე მაჩალიკაშვილი მაგარი მიკვირს, მაგალითად, ყველაფერს თავისი სახელი რო არ დაარქვა, მენათესავებაო და მაგიტო ბოლომდე ერთ იქნა რომ ტრაქში პანჩური ამოარტყა და გამოაგდო აქეთ რა. უშიშროების ნაბოზვარია ჩვეულებრივი, ეს დააყენეს ჩემ საქმეში. მანამდე აი ეს მარიკა თუ მარიტა კუბლაშვილი ნანახი მყავდა მორგოშიასთან ერთად, რომელიც არის ხელისუფლების ჩვეულებრივი ნასეტკა და ეს მისი ორგანიზაციები ვითომ პროეროვნული არანაირად არ ასახავს იმ პოლიტიკურ განწყობას საზოგადოებაში კონსერვატორული იდეებისა, უბრალოდ მის სახელზე ფორმდება ძვირადღირებული მიწები და არის ერთი ჩვეულებრივი ხულიგანი ქართული ოცნების. და ეს ხულიგნები ყოველთვის ერთად იყრიდნენ თავზე. მე აი ამ სქემაზე, უშიშროების ნაბოზვართა სქემაზე სრული წარმოდგენა მქონდა, ამიტომ არ გამკირვები, მე ვიცი რომ უკვე პროცესი მიდიოდა, მე ხო დაზარალებული ვიყავი. შეიძლება მე პირიქით დამნაშავე გამომდგარიყავი ბოლოს ისე რომ თითქოს აი მე დაზარალებული კი არ ვიყავი და მე კი არ მქონდა ვთქვათ მიყენებული ან ტკივილი ან ფიზიკური რაღაცა პრობლემები გამოწვეული მათი ჩასაფრებიდან და თავდასხმიდან, ჯგუფური წესით სხვათა შორის, ხო? არა, აღმოჩნდებოდა რომ თურმე მე ვიყავი დამნაშავე და ამ ყველაფერში რა თქმა უნდა გამიქარწყლა სხვა მოლოდინები, როდესაც შემხვდა ეს კოდერძი 40 წელს და რა ვქნაო და თუ დამავალაო ასეო შენთანო ირაკლი სესიაშვილმაო, გადმომეცაო თუ არ გაჩერდება მაგას მოვკლავთო. всё, რომელი სასამართლოს მოგებაზეა ხალხო ლაპარაკი, როდესაც თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე აკეთებს ასეთ განცხადებას. მე სესიაშვილს პირადად ვიცნობდი. პირადად ვიცნობდი ამ ნაბიჭვარ ურიას. და ძალიან კარგად ვიცოდი ეგენი რაზე არიან წამსვლელები. ადამიანს, რომელსაც შეუძლია მილიონობით ლარი მოპაროს თავდაცვის უნარიანობას. ადამიანს, რომელსაც შეუძლია მისი შვილი ასე კრიმინალურად ნეპოტიზმით განათავსოს ქვეყნის ისეთ სენსიტიურ ორგანიზმში, სადაც უშიშროების სამსახურია. ადამიანს, რომელსაც შეუძლია თავდაცვის მინისტრს შეიარაღებული ძალების ესეთი ძარცვა გაუპროოს. იქ ის ერთი ადამიანის სიცოცხლის მოსპობაზე არასოდეს უკან არ დაიხევს. აი ეს არის ამათი სისტემა ქართული ოცნების და დღეს ეხლა ვუყურებ და თურმე დავით ნემსაძე ყოფილა საგინებელი კაცი, კი ეხლა ეს ნაბოზვრებმა უნდა მაგინონ, აბა მაგათმა მე რომ მაქონ, ეგ იქნება სერიოზული პრობლემა ჩემთვის. ჩემთვის და საზოგადოებისთვისაც რა ზოგადად რა. და აი ეს პროჭები ესენი რა, ეს 1000 მამის შვილები ამათი დედა მოვტყან რა, დღეს რო გამოდიან და ჩემზე იძალადეს, ჩემზე ასე ქნეს, ჩემზე ისე ქნეს, ნიღაბი ქონდათ გაკეთებული, ჰე, ჩემზე თუ ჩასაფრებით თავს დამესხა ამდენი დედა მოტყნული, ამათი დედა შევეცი მე, ხო? და აი ნაცარაშვილის ოჯახს შევთხარე აქედან პირში, მაგაც აგე გეუბნებით აგე რა, ხო მაგარი ბიჭები ხართ თქვენ. ადრე თუ გვიან ხო დაუბრუნდები საქართველოში რა. თქვენ თუ ფიზიკური პრობლემა გაქვთ, ბიძია? დამიდევით ნოტარიუსთან ხელწერილი, რომ აი მოდი სპორტული შეჯიბრება მივცეთ რა, მაგ ეგრეთ წოდებულ შეხვედრას იმ ურბან გარდენთან მოვალ. შენ, შენი 1000 მამიშვილი ძმაც მოიყვანე იქ ბარბაკაძე და თქვენი მინეტაცოლებიც მოიყვანე და ოთხივეს ერთად მოგცემთ პირში. ოთხივეს ერთად მოგცემთ პირში. აი ამის თქმა მინდა თქვენთვის, თქვენი დედა მოვტყან. და დღეს ესენი თურმე ხელისუფლება არ მოწონთ, გამიგე ანგენს, გამიგე? თურმე ხელისუფლება არ მოწონს და გოგაია ბარბაკაძეს და ამიტომ ახლა თურმე ოპოზიციონერი გახდა, როცა რუხაძის ტელევიზიაში სანამდე ჩემი სასამართლო პროცესი იქნებოდა, გეტყვით აგერ ორჯერ მომიწყვეს ეგრეთ წოდებული გადაცემა და როგორი გადაცემა მომიწყვეს, იცი? აი ეს სად არის ეს დედამოტყნული რო გაიქცა ნინი ბადურაშვილი პრაიმ შოუდან გადაცემაში, ყველაზე დიდი აგრესიული ეს იყო რა. დედამოტყნული ეს ნინი ბადურაშვილი, შენ დედას შევეცი პირში ნინი ბადურაშვილო, შე ყველა მთავრობის მუტელო რა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა, როდის მერე იყო ბოზი ბარდელიდან გაიქცეოდა პატიოსანია. შენ ირაკლი რუხაძის მინეტო 12,000 ლარს რო იღებდი, თვეში თუ 18,000 ლარს, იმიტომ რომ ბოზური საქმეები გეკეთებია და კაცს არ მიცნობდი საერთოდ, ისე მაყენებდი შეურაცხყოფას და ისე მდებდი დანაშაულში მონაწილეობას, თითქოს მე ვიყავი ყველაფრის დამნაშავე ადამიანს, რომელსაც ლამის დამაინვალიდეს ბიჭო ცემაში, თქვენი დედა მოვტყან თქვენი და ეს ტელევიზიიდან გადმოსული ეს დედამოტყნული ბარბაკაძე, მისი 1000 მამის შვილი ძმა გადმოდის იქედან და თემას აპრავებს თურმე, აი თურმე ძალადობა რა კარგია და თურმე დღეს ოპოზიციონერია და თურმე დღეს შეხება არა აქვს ქართულ ოცნებასთან, მის პროპაგანდისტულ სამსახურთან, მის იმედის ტელევიზიასთან, ამას, მის ნაბოზვარ ძმას და მის ჩათლაღ ცოლს და თურმე დღეს ესენი არჩევნებს ითხოვენ ახალს, რომ აბა იქნება რაღაცა გვეშველოს. თქვენი უნიჭო მსახიობი დედა მოვტყან პირში. თქვენ თუ ვინმე რამე გაპატიოთ, მე ჩემი ქვეყნისთვის ბიჭო, რა ვიცი რა, 10 წელიწადი გავატარე შეიარაღებულ ძალებში. 10 წელიწადი. ეს ხო არ არის 10 დღე. სახელმწიფო სამსახურის ყველაზე რთული ფორმა. ფეხები დეფორმირებული მაქვს სამხედრო ბატინკის გამო. და 2008 წლის ომის მონაწილე ვარ, თქვენი დედა შევეცი, მე თქვენი წონა ტყვია მაქვს ჩემი მტრისთვის ნასროლი. თქვენ მე ბიჭო, ან ქვეყნის სიყვარული როგორ უნდა მასწავლოთ? ან კაცური საქციელი როგორ უნდა მასწავლოთ? ან თქვენ ვინა ხართ მე როგორ უნდა გამომაბაროთ? შეიცვლება ეს ხელისუფლება. აუცილებლად შეიცვლება და მაგის პირობას გაძლევთ, რომ ვინც არ უნდა მოვიდეს მეორე ნავში თქვენ ვეღარ დაჯდებით. თქვენ უკვე ზიხართ უშიშროების ფალოსზე. და არ არის რა ყველა შემთხვევაში არა ხართ თქვენ იმ დონის აქტორები, თუნდაც თქვენ პროფესიაში, რომ ბოზებსო და მსახიობებს არ შეეხოთ, რა ცნობილი ფაქტია ეს პოსტრრევოლუციური რა. ისინი ყველა მთავრობას ემსახურებიან. თქვენ ვერა რა. თქვენ ყველა მთავრობას ვერ მოემსახურებით რა. და თქვენი ანასხლეტი ეგრეთ წოდებული ნანკა კალატოზიშვილები, ეგრეთ წოდებული კოკაინის რეალიზატორები, ვინც აყავთ მაგ, ხო? ყველაფერს დაერქმევა თქვენი სახე. თქვენ ბიჭო, თქვენ ხართ ერთი ჩვეულებრივ ბუდე უშიშროების ეგრეთ წოდებული ელიტარული ნასეტკები. და ცუდი კლონები ხართ საბჭოთა კავშირის დროს არსებული წითელი ინტელიგენციის. შეუმდგარი და ცუდი კლონები. ვის რაც შემყლეთ უნდა თქვენი ნათამაშები, სცენები, უნიჭო სცენები, თქვენ კი არა ჰოლივუდის სიუჟეტებს აღარ უყურებს დღეს ხალხი. ვის რაში დაკარგული ხართ? რა, რომელი კულტურა შექმენით თქვენ, რომელი ფილმები შექმენით, რომელი სახეები შექმენით თქვენ? თქვენ ერთადერთი რაც შექმენით, ეს არის თურქული სერიალების ალტერნატივა რაღაცა საქართველოში, თავისი უნიჭო იუმორით, თავისი უნიჭო არაქართული ნარატივებით, რომლითაც თქვენ ვერასოდეს ვერ წახვალთ წინ დარჩებით მხოლოდ და მხოლოდ პროვინციალური პოპულიზმის დონემდე. ესა ხართ თქვენ. და თქვენი რეალური სახე არის უშიშროების სცენებში მონაწილეობა და ამაში გამზადებდათ თქვენ ის ნაბოზვარი რობერტა სტურუა. და რომელ კულტურაზე უნდა ვილაპარაკო, როდესაც რუსთაველის თეატრში ალაფუშეთს გამართავენ. თემა იქ всё. მკვდარია ყველაფერი, მორჩა. სტუკ. ახლა. სანამდე დავასრულებდე მე ამ ყველაფერს, მე მინდა აქედან მიმართვა გავაკეთო ძირითადად იმ ადამიანებზე, ვინც დგას ამ დანაშაულების ქვეშ. თქვენ იცით, რომ როგორც კი მე იძულებული გავხდი და მეტოვებია ჩემი ქვეყანა და გავაკეთე, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა, ვერ მოუგებდი ამდენ ნაბოზვარს ომს. აბა როგორ გინდოდა ერთ კაცს ომი მომეგო თავდაცვის მინისტრისთვის, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარისთვის, როგორ უნდა მომეგო ომი მაგალითად მათი ცოლებისთვის, რომლებსაც ჩვეულებრივ გავლენა ქონდათ პოლიტიკური დღევანდელ ხელისუფლებაში. და აქ ესეც რჩებიან. და როგორც კი მე დავტოვე საქართველო, ჩვეულებრივ აღმოჩნდა, რომ ამ მარიკა კუბლაშვილმა გაამართლა, თურმე როგორც ადვოკატმა ძლიერმა და მოსამართლემ ძლიერმა გაამართლა მურუსიძის სასამართლო. ყველა პოზაში მოუტყან მურუსიძის სასამართლო და საქართველოს ხელისუფლება, მისი პროკურატურა და მისი სასამართლო. მე ამათთან დავა მაქვს აგერ რა სტრასბურგის სასამართლოში. და წერტილი. ერთადერთი ადვოკატი ვინც ვერ იყიდეს ჩემი, ესაა ცირა ჯავახიშვილი, მართლა ვერ იყიდეს. ერთადერთი ვინც ვერ იყიდეს, ის სანდრო ბრეგაძე ვერ იყიდეს, მაშინ ვინც ხმა ამოიღო ამ ყველაფერზე. დანარჩენი მე იქ ხმის ამომღები არავინ არ მინახია. დანარჩენი ყველა ტრაკით იდგნენ ოთხზე, რომ თემა მიეცათ ამდენისთვის. და თურმე მე იმიტომ დამჭირვებია თურმე საკუთარი თავის ამ დონეზე დაზიანება, მე მივარდნილ ვარ სხვას და მე დამიზიანებია თურმე სხვა ნინი ბადურაშვილს ვეუბნები მაგის სულ ყველაფერი რომ მოვტყან მე აი ესეთ რაღაცას ლაპარაკობ და მერე აქ რო წამოსულიყავი და თურმე პოლიტიკური თავშესაფარი მიმეღო როგორც მსხვერპლს. ისე თქვენ დედებს შევეცი. ამ ხელა განცხადება რო გააკეთოთ თქვენ ოჯახმოტყნულებო, თქვენ ხო მინიმუმ უნდა იცნობდეთ გადაწყვეტილებას, რაზეც მომენიჭა მე პოლიტიკური დევნილის სტატუსი. თქვენ საერთოდ არ წერიხართ იმ საქმეში. წერია სახელმწიფოს უმაღლესი აღმასრულებელი პირები, როგორც არის ირაკლი სესიაშვილი, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე, ლევან იზორია, თავდაცვის მინისტრი, უშიშროების მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი მაშინდელი გახარია და მთელი სისტემა პროკურატურის და მთელი სისტემა აღმასრულებელი და სასამართლო უწყების. აი ვინ არის ჩემი ეგრეთ წოდებული თავდასხმის საქმეში ასახული ისინი ჩვეულებრივი კოპიური სიტუაციით გადმოვიდნენ და ყველა ის თემა, ვისაც მთელი ხნის ამ ხნის განმავლობაში ვებრძოდი იმ ორგანიზაციული წესით არქივი მაქვს აგერ წამოღებული. ორ ჩვეულებრივ დიდ ყუთში მიდევს. მე იძულებული ვიქენი, რომ ეს ყველაფერი საკუთარი ხარჯით ძალიან მძიმედ მადლობელი ვარ იმ თარჯიმნის, მე ვინც ამის თარგმნაში დამეხმარა. სხვათა შორის დამეხმარა ბევრ რამეში უსასყიდლოდ სხვები ადამიანები. ეს საქმე შეგროვდა, იმიტომ სხვადასხვა ეტაპზე მე მქონდა სხვადასხვა პრობლემები დოკუმენტების თარგმნასთან ერთად, იმიტომ რომ აქ არიან ხელისუფლების მხრიდან ჩანერგილი ადამიანები ყველგან, რომელიც მერე ადამიანების ცხოვრებებს ურთულებენ. მაგაზე სხვა დროს ვილაპარაკებ. და იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ. და გამოცხადდა ჩემზე პოლიტიკური მფარველობა. ამ ხელა საქმის შესწავლის შემდეგ, რომელსაც დაჭირდა 3 წელიწადი. აი რა იყო? ეს მარტივად ესე არ მომხდარა რა. მე დაზარალებული ვარ და დავე პოლიტიკური თავშესაფარი მომანიჭეთ, არა. 3 წლის მანძილზე სწავლობდნენ ეგენი ვინ იყვნენ. აი ესე მოხდა ეს ყველაფერი. ეხლა გამოდის ბარბაქაძე იმითი რა ქვია, იმედის ტელევიზიით, რუხაძის ტელევიზიით, ჯერ რუხაძის დედას შევეცი და მერე ბარბაქაძის და იძახის, რომ მოდით ვისაც გინდათ დაგარტყამთ ხელს და საფრანგეთში მიიღებთ თქვენ პოლიტიკური დევნილის სტატუსს. ნახეთ? რა მარტივი ყოფილა ყველაფერი? ბარბაქაძის ხელის დარტყმით ხდება თურმე პოლიტიკური სტატუსის განსაზღვრა. ვის რა ჩემ ყლეში აინტერესებ ხარ ბარბაქაძე, შენ ცოლ-შვილს შევეცი პირში, შენი უნიჭო აგენტი დედა მოვტყან და შენი 1000 ნაბიჭვარი ძმის. ჩვენ რაც გავიარეთ ოჯახმა, თქვენი დედა მოვტყან სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, თქვენი რეპრესიის გამო, თქვენი რეპრესიის, თქვენი ჩადენილი კრიმინალის გამო. რა გავიარეთ, რა ტერორი გავიარეთ. ჯერ ჩვენ ქვეყანაში და რა სირთულეებთან იყო ამხელა ემიგრაცია დაკავშირებული. მაგას ჩვეულებრივ ასე მარტივად ვინ იტყვის? რა სიტყვებითაც იმსახურებ საუბარს, იმ სიტყვებით გელაპარაკები, შენი დედა მოვტყან. შენი დედა მოვტყან. შენ აბოზვარო ომში წასვლის არ შემშინებია და მურუსიძის სასამართლოდ შემაშინებდი? მე ვერ მივიდოდი იქამდე ცოცხალი. შენი დედა მოვტყან, შენ იმის ტრაკიც არ ქონდა, კაცი ჩვეულებრივ იარაღით მოგიკლა. შენი ხელიდან კი არ ვიქნებოდი მკვდარი, ხელისუფლების ხელიდან ვიქნებოდი მკვდარი. და რა აზრი ექნებოდა მერე უაზრო სიკვდილს. ყველაზე დიდი შეცდომა, როგორც სამხედრო, როგორც პროფესიონალი ვიტყვი ის, რომ ჯარისკაცმა თავი გაწიროს და ძალა გაწიროს და შენი პირადი შემადგენლობა გაწირო ომში, როდესაც ამას არანაირი აზრი არა აქვს. თორა ბრძოლის ველზე თუ ღირსეულად კვდები, ეს გამოწვევაა და კი უნდა მიიღო ესეთი დაზიანება და ესეთი ბედი შენი, მაგრამ სადაა ღირსება? სადაც მურუსიძის სასამართლოა, იქ არის ღირსება, სადაც გახარია არის შინაგან საქმეთა მინისტრი, ეს არის ღირსება, სადაც იზორია თავდაცვის მინისტრია, ეს არის ღირსება, სადაც გოგა ბარბაქაძე მსახიობია, ეს არის ღირსება, სადაც ასეთი პროკურატურა მყავს შოთაძის, რომელიც ივანიშვილის სისტემასაც კი აბოზებს ამერიკაში, ეს არის ღირსება? სად არის საქართველოში ის ველი, სადაც შეიძლება ღირსება შეინარჩუნო ბრძოლის გამო? არცად! ამიტომ გავხდი იძულებული, თქვენი ცხოვრება გამერთულებია უკვე აქედან. და ის ნაბოზვარი ნიკოლაშვილი, ეგრეთ წოდებულ ადვოკატად დასახელებული ჩათლახი იმას ყვირის, რომ ახლა იქედან არ ისვენებს. გაწუხებთ? ძალიან გაწუხებთ? იცი როდის მოხდება შენი შეწუხება, როდესაც შენ აბსოლუტურად ჩამოგერთმევა ყველა უფლება იმისი, რომ ადვოკატის სახელი გერქვას. და როდესაც შენ კანონით და სამართლის გამოყენებით ფულს ვერ იშოვი, შენ ჩათალახო. და ბევრი შენაირი საქართველოში, იმიტომ რომ საქართველოში როგორც ადვოკატების ინსტიტუტი არ არსებობს წესიერი, ისე არ არსებობს ჟურნალისტიკა წესიერი რა. და მეორე გადაცემა მომიწყვეს დედამოტყნული იმედის ტელევიზიით, ვიღაცა ჩათლახი პიდარასტი დასვეს იქ, ნაბოზვარი. და ბარბაქაძესთან ერთად თურმე, აი თურმე სახელიც არ ახსოვს ჩემი მეტი ამის, სულ ყველაფერი მოვტყან მე. ლამის კარიერა აიწყო ქართულ ოცნებაში ჩემზე განხორციელებული აქტით. მართლა ამ სხვადასხვა კაცის განაყოფიერებისგან გამოსულმა ორმა ემბრიონმა. თქვენი დედებს შევეცი, თქვენსაც, თქვენი დანდობა როგორ შეიძლება? ან ვინ დაგინდობთ ბიჭო თქვენ? როგორ შეიძლება თქვენი დანდობა რომ სახელმწიფომ ისუნთქოს, გინდა კულტურამ ისუნთქოს ქვეყანაში? აქციებს ატარებდი რობერტა სტურუას დასაცავად, შენი დედას შევეცი რუსთაველის თეატრის წინ. და იმედის ტელევიზიის ჩვეულებრივ სახეთა სახე იყავი უნიჭიერესი ბრჭყალებში გამბოზებელ გამბრავებელი და ეხლა ხარ შენ ოპოზიციონერი? და ეხლა გაწუხებ შენ ხალხზე ძალადობა? ჯერ იმ ჯგუფის დედა მოვტყან, რომელიც თქვენ მიგიღებთ იმ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციაში ხო იძახიან, რომ ნაცები არ არიან. და ვინც თქვენ უფლებას მოგცემთ, აი თქვენი უნიჭო როლების თამაშის მაგ. თქვენ უშიშროების ჩანერგილო ჩათლახებო. Всё, finita la commedia, დამთავრდა კომედია, როგორც იტალიელები იტყვიან. რამდენჯერ ამოიღებთ ხმას, იმდენჯერ გამოვჩდები, იმდენჯერ დედებს მოგიტყნავთ. პროცესები იწელება სტრასბურგის სასამართლოში, მაგრამ იქ პროცესები აუცილებლად შედგება თქვენს წინააღმდეგ. კი, აი ეს აუცილებლად მოხდება. მეც ვერაფერს ვერ ვეტყვი. თავი შეიკავეთ, ვინც ახართ აგერ, ყველას 100 წელი არ შევეხები, შეიძლება დამჯერა ასეც იქნება, იმ ურბან გარდენში ბევრი პატიოსანი ადამიანი არის და ბევრი დადის, რა თქმა უნდა, არ იცის რა არის სიტუაცია, მაგრამ იქ ძვირფასი ნივთებიც ეკარგებათ ხალხს და პოლიციაში ამ თემაზე საქმეებიც იყო აღძრული და ვინცაც თუ თვლით, რომ პოლიტიკური ინტერესი აქვს ხელისუფლებას, თქვენ იქ არ მიხვიდეთ. არ მიხვიდეთ იქ, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი ხელისუფლების სახაფანგე ადგილი, რომელშიც შეიძლება ძალიან დიდი პროვოკაცია მოგიწყოთ და ვერ გამოხვიდეთ ვერავინ. აბსოლუტურად არ არის, არა ხართ დაცული, შეიძლება რომ ტანსაცმელი გამოიტანოთ და ჩანთა გამოიტანოთ, ნარკოტიკი ჩაგიდოთ იქ ვიღაცამ. და მერე უცებ ქუჩაში აღმოგიჩინოთ, რომ სავარჯიშოდ მისულ კაცს დიდი ოდენობით ნარკოტიკი ჰქონდათ პირად ნივთებში. არ გაეკაროთ იქაურობას. ჩემი რჩევა იქნება, ამას გეუბნებით ჩემი მწარე გამოცდილებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ უშიშროების სამსახურს გააჩნია ძალიან ბევრი მეთოდიკა ადამიანების გასაბრავად. დღეს უკვე ქართული ოცნება იარაღსაც დებს და ნარკოტიკსაც დებს ჩვეულებრივად. პრობლემა არა აქვს რა. ესენი არიან თავის დაცვის უკანასკნელ ბინძურ მეთოდებზე გადასული. მათ ასე ესმით თავდაცვა. როდესაც ქვეყანაში არ არის პოლიტიკური დიალოგი, როდესაც სახელმწიფო უწყებებს არ შეუძლიათ, თქვა ჩემნაირ ტიპებთან ოპონირება რა. გაიგდებ შენი დედა შევეცი, ხო? ბრალს იმაში, რომ ნეპოტიზმით გყავს მინისტრის ცოლი დასაქმებული. გამოდი და მიპასუხე. გამოდი და მიპასუხე, რომ თავდაცვის მინისტრის ცოლი ვიღაცა ეს გამოყლევებული ქალი არის იმხელა კომპეტენციის მატარებელი, რომ ესეთი პოსტი ჩაიბაროს იქ უსაფრთხოების კუთხით. რატო ვერ აკეთებ ამას? იმიტომ ვერ აკეთებ, გამჭვირვალობა არა გაქვს და იმიტომ რომ კრიმინალი ხარ და იმიტომ რომ აძარცვიებ ქვეყანას. აძარცვიებ ქვეყანას ესეთ ნაბოზრებს. და მაგაზე პასუხი რო არა გაქვს, ამიტომ დუმ ხარ. გამოდი და მითხრა იმ უშიშროების სამინისტროდან, რომ იმ ირაკლი სესიაშვილის ჯარში რო არ ყოფილა ისეთი შვილი, ისე მიიღე თავდაცვის თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის დავალებით, რომ ის მართლაც იმსახურებს ამ ყველაფერს. კაცი ჯარში არ არის ნამყოფი და უშიშროებაში აპარატის უფროსად დანიშნა. საკუთარი შვილი. როდესაც ესეთი დიალოგი არ არის და როდესაც შენ მალავ სიმართლეს, როდესაც შენ მალავ სიმართლეს, ხო? ესე იგი ნიშნავს იმას, რომ შენ მართალი არა ხარ. და შენ გაქვს სახელმწიფო ვალდებულება, რომ ამ ყველაფერს უპასუხო. გამოვიდეს ერთი კულტურის სამინისტრო, მაგის დედას შევეცი და ოფიციალურად დადოს ინფორმაცია, რამდენი აქვთ კულტურის სამინისტროდან მიღებული, გინდა პრემიის, გინდა ხელფასის სახით ამ ნაბოზვარ ცოლ-ქმარ ბარბაკაძეებს. აი იმას ხო არ ვლაპარაკობ რუხაძის ბუდე რო აქვთ იქ, რუხაძის ბუდე. ჩერეზ იმედის ტელევიზიიდან რამდენი ფული აქვთ გაწვავილი? აი შეხედე კითხვა დასვეს აქ. ჯანჯღავას შესახებ რას გვიამბობ? იძახიან შეიძლება იყო რეინჯერი, მაგრამ ვერასოდეს ვერ გახდები. არ ვაპირებდი ჯიგარო მე მაგ თემაზე საუბარს, მაგრამ მოდი გიპასუხებ მარტივად რა. მაგ ზღაპრების ვისაც ჯერა იმან დაიჯეროს. ადრე დავით თევზაძემ ჯანჯღავა სანამ ჯარიდან გააგდებდა გამოუშვა საფრანგეთში, უცხოურ ლეგიონში, მან ეს შეკრება ვერ გაიარა და ამიტომ გაუშვეს იქ, რომ მერე ლაითად გაევლო ყველაფერი და ესაა ყველაფერი შეთხზული მითები მაგ ნაბიჯვარზე. სრულ ამის თქმა მინდა და ჯანჯღავასნაირი ტიპების დასაქმებულია მერე ესეთი ნაბოზვრები გავლენის აგენტები თავდაცვის სამინისტროში და ჯანჯღავას დამსახურებაა, რომ პროფესიონალი კადრების დევნა წავიდა იქედან. ეხა დეტალებს მე აქედან მაგის შესახებ ვერ ვისაუბრებ, იმიტომ სხვა მიმართულებით მიმყავს ეს საუბარი. დავუბრუნდები მოვლენებს, ვინც დღეს ჩვეულებრივ იმას ცდილობს, რომ გაასაღოს ამ მსახიობების პროტესტი, მსახიობები ქუჩაში გამოვიდნენ, მე გავიფიცე. ეს არის ყველაფერი დიდი უნიჭობა და დიდი მიუღებლობა მთელი საზოგადოებისთვის. ვისი ჩემი ყლისთვის იფიცებით თქვენი, ვინ დადის ბიჭო თქვენს წარმოდგენებზე? ვინ დადის თქვენ კონცერტებზე, ვინ დადის თქვენს ეგრეთ წოდებულ როლებზე, ვის რა ჩემს სირად უნდიხართ? ხელისუფლებას ვეტყვი, რომ თქვენ დაგრჩათ ძალიან ცოტა, ძალიან ცოტა და თქვენ დაგემართებათ ჩაუშესკუს რო დაემართა იმნაირი. რო დაემართა ასადს იმნაირი. და თქვენი აგენტების ბედი იქნება როგორც მაგალითად გესტაპოს აგენტების ბედი იყო უმრავლეს შემთხვევაში. მათი ლუსტრაცია და მათი საზოგადოებრივი დაგმობა მსოფლიო მასშტაბით. თქვენ ხართ რეჟიმი და თქვენ აძლევთ თავს იმხელა ფუფუნებას, რომ ეგრეთ წოდებული სამოქალაქო სექტორში ჩანერგილი ნაბოზვრებით ითამაშოთ. Geheimnis Staatspolizei, ქალაქის საიდუმლო სამსახური გაქვთ შექმნილი მეორე, ოღონდ ქოცური კრიმინალური კავშირის. ამის თქმა მინდოდა. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით, ქოცებო. მაგრამ იმ რანგში არა თქვენ რო ფიქრობთ მაგას.